Kidev ertxel dilomshidobisa es aris proekti usmine tsotskhols mimqopebit kartuli filmis khmishchamtser studiashi da rogorc zakpirdit tkventan shesakhvedrat emzadeba jgupis stumari isin simbolura chveni stumrebi arian minda tsarmogidginot kidev ertxel bendis erti jgupis erti qvelze koloritsuli tsevri tavis habitusitats da shin arsobrivat ratkmaunda didi tatvirtvit batoni david batona david tkvem zandebit uqe usmine tsotskhalis am gadatsemashis stumrat gasul sezonze თქვენ შესახებ ბევრი რამ იციან ჩვენმა ტელემაყურებლებმა, თუმცა არშემილი არ კითხოთ განსაკუთრებულად აი ამ კომპოზიციაზე, ტოროლა და ოლოლიზე, როგორ გადაწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი ერთად შეგეკრებთ. მე ვიცი, რომ თქვენმა მეუღლემ შექმნა თვითონ თემა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ერთად მუზიცირებთ, რადგან მეუღლეები ხართ. დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ყველას. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენი მოწვევისთვის. და მე მინდა ვთქვა, რომ ეს ხდება ერთობლივად, ყველაფერი. Texti, muzica, es acordebi, es saertot, es buneba, rats gaćini am simgheras, es hteba, im moment și rodesat zikmneba es nazarmoebi, da șemde kukwe danarčen ceureptanetat rodesat kukwe horci schavsta, ასე ვთქვათ, სრულყოფილ სახეს იძენს. Ანუ ეს არის მუსიკა, რომელიც კონფლიქტში არსებობს, არ შემოდის თქვენთან. დარწმუნებული ვარ, ეს ის ჯგუფია, რომელიც ნამდვილად ჰარმონიულად გრძნობს თავს ერთმანეთთან, რადგანაც თქვენ ხართ ოჯახის წევრები. მინდა წარმოგიდგინოთ მარი, მარინა, მე ვიოლინე, რომელიც წარმოადგენს ჩვენი ვოკალისტის და კონკრეტულად ამ კომპოზიციის ავტორის, მუსიკის შემქმნელის დაიკო. როგორ გრძნობ თავს ოჯახურ ბენდში? Მე ვარ ესეთი დამხმარე პარტია ანსამბლში, ანუ ძირითადად არიან მეუღლეები. მე ვარ ხოლმე აუცილებლად რაღაცა თემის პატარა, ანუ როგორც ვთქვათ, გამშვენებელი. Მე ვფიქრობ, რომ მშვენიურად დაამშვენებთ, თანაც ეს ინსტრუმენტია, რომელიც ხშირ შემთხვევაში მუსიკაში ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ხოლმე. ძალიან ხელს უწყობს, მე მგონი, ამის გამშვენებაში ეს ინსტრუმენტი. Არწუნ, ალბათ გეტყვიან, რომ კიო ცოტა გვაბრაზებსო, მაგრამ რა ვქნათ, ეგეთი ვარ. Არის ჰარმონიულად ყველაფერი შერწყმული. ჰარმონიულად ბოლო-ბოლო ვახწევთ ხოლმე ჰარმონიას, კი? კამათობთ? ბევრს, ძალიან. დასთანაც? რასაკურველია, მაგრამ და სიძესთან? სიძესთან უფრო კარგად ვარ ვიდრე დასთან. ალბათ რაღაცა არ ვიცი მიზეზი, მაგრამ ვუფრთხილდებით ერთმანეთს. Რა თქმა უნდა, თანაც სიმბოლურად დღევანდელი კომპოზიცია ტოროლა და ოლოლი არის მართლაც მეგობრობაზე, გაფრთხილებაზე და ერთგვარად ჭკუის სასწავლებელი თემაა, რადგანაც ეს არის ძალიან ლამაზი ლექსი ქალბატონისა, რომელიც ძალიან მრევლიშვილის პოეტია. მაყალა მრევლიშვილის, რომელიც საბავშვო პოეტია, რომელმაც ძალიან ბევრი არაჩვეულებრივი ლექსი ჩვენს პატარებს მიუძღვნა, ხო? აირჩიეთ ქალბატონი, თქვენ აირჩიეთ ეს ლექსი და ვიცი, რომ იჩიჩქნებით ხოლმე ხშირ შემთხვევაში, ბევრს კითხულობთ იმისთვის, რომ მოარგოთ თქვენსავე მუსიკას ლამაზი ტექსტები. აი, როგორ მოგაგონდათ ეს ლამაზი ლექსი? Პირველ რიგში არის ხოლმე დავითის მელოდიები, ის რაღაცა საწყისი, ინიციო, აკორდი, ჰარმონია თუ ინტონაცია და შემდეგ უკვე მე ვეძებ ხოლმე ლექს ფალიაშვილის ქუჩაზე იყო არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკა, სადაც იყო ეს არაჩვეულებრივი წიგნები. სამწუხაროდ ახლა აღარ არის ის ბიბლიოთეკა, მაგრამ იმედი მაქვს, იმ წიგნებს მივაგნებ. ან და დაიბეჭდება და გამოვა კიდევ ასეთი კარგი ლექსები, როგორც ქალბატონი მაყოლა მრევლიშვილის ლექსებია. ეს არის ერთგვარად ჭკუის სასწავლებელი ლექსი, თუ კი დაუგდებთ აუცილებლად ყურს ტექსტსაც, იმიტომ რომ აქ არის მეგობრობაზე საუბარი, ერთგულებაზე და იმაზე, რომ არ უნდა ჩაერიოს მესამე პირი იმაში, რასაც მეგობრობა ქვია და მეგობრებმა უნდა იარონ თავიანთი გზით, ხო? ხო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ადამიანებს ერთმანეთი უნდა უყვარდეთ, ეს პირველია, უნდა იყვნენ ერთმანეთის ერთგულები და რა ვიცი, ჭკუის სწავლება მარტო ამ ლექსიდან არ ალბათ ყველაფრისგან შეიძლება. თუმცა თქვენ გადაწყვეტეთ, რომ სწორედ აი ეს ლუკმა ამაზი მეგობრული ლუკმა ერთგვარად ჭკუის სასწავლებელი ანდაზის სახით, აფორიზმის სახით, სწორედ დღეს ჩვენი დილის ეთერის მაყურებელს აჩიქოთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩვენთან ერთად ხართ, თუმცა არ შემიძლია არ გადმოვინაცლო იმ ადამიანთან, ვინც თქვენთვის კარგად არის ნაცნობი და ჯგუფში სახელად სტუმარი, ის რა თქმა უნდა დიდი ხნის განმავლობაში იმყოფება. და მე მომხიბლა რეპეტიციებზე აი ამ პერკუსია. არაჩვეულებრივი პერკუსია, თანაც რაღაც ორიგინალური, ხო? ეს საერთოდ ძალიან ლამაზი ინსტრუმენტი, როგორც ხედავთ, ეს არის აფრიკული ჯემბეს ეძახიან, ნუ მე ჯემბე არ მომწონს, ხარდია და ჯეზვე დავარვი. ყავა გიყვართ? არა, ვერ ვიტან, ანუ ამას ვიტან. მოკლედ, ჩვენი ინსტრუმენტი ეს არის, ჩვენი როგორც ჯგუფის პირველი მონაგარი, რო დავუკარეთ ერთად უკვე ამ შემოდგენლობით.
პირველი ჰონორარი წავედი და პირდაპირ ეს ვიყიდეთ საერთოდ კაპიკი არ აღვიღია ჯიბეში და ამიტომ ძალიან ფასეული ინსტრუმენტია ჩვენთვის თან ლამაზი თან ფასეული მეტი რაღაც გინდა ეხა ადამიანს. მაშასე პირველი ჰონორარით შექმნილი პირველი ჰონორარით ნაყიდი ძალიან ლამაზი ჯეზვე იმისთვის რომ ეს ყველაფერი ის კომპოზიცია რომელსაც ახლა ტოროლა და ოლოლი ქვია ნამდვილად გემრიელა წარმოაჩინოთ. მაშასე მე წარმატება უნდა უსურო ჩვენ სტუმრებს დიდი მადლობა სტუმრად მობრძანებისთვის და კიდევ ერთხელ წარმოგიდგენ ძალიან ლამაზ თემას ტოროლა და ოლოლი აქვე გეტყვით ტოროლაც და ოლოლიც ეს ჩიტები არიან. თუ რა ისტორია აქვთ მათ მეგობრობას, ეს ყველაფერი მოისმინეთ. ამ წამს რუსთავიორის დილის ეთერში გადაცემაში უსმინეთ ცოცხალს. სტუმარი თქვენთან შესახვედრად ემზადებოდა და აი შემოგთავაზეთ კიდევაც ძალიან ლამაზი კომპოზიცია ტოროლა და ოლოლი. ასეთი აღმოჩნდა ქართული სიბრძნე, მეგობრები ერთმანეთს ნამდვილად არ უნდა დაცილდნენ, არ უნდა გაიზიარონ სხვისი აზრი და საკუთარ გულს, გონებას და სულს უნდა ენდონ. ესეთი იყო ლამაზი ქართული კლასიკურ ფოლკლორული დილა ჩვენს ეთერში. ასე რომ დაელოდეთ უკვე ხვალინდელ დღეს, დიდი მადლობა რა თქმა უნდა ჩვენ სტუმრებს იმისთვის რომ ჩვენთან ერთად იყვნენ. მე გემშვიდობებით უკვე ხვალამდე, ხვალ დილამდე. ნახვამდის.